ეკოლოგიური სამართლის ცენტრი თბილისის მერიაში ჭყონდიდელის ნომერ 16-ში მცხოვრებთა დახმარებას სთხოვს. მოსახლეობის რიცხვით უკვე წლებია კორპუსი იტბორება კორპუსის საძირკვლებში შედის გრუნტის წყლები, რაც შენობის მდგრადობა საფრთხეს უქმნის. მათ 2011 წლიდან დღემდე თბილისის მერიაში ათობით წერილი შეიტანეს, თუმცა რეაგირება ამ დრომდე არ მომხდარა. დღეს მოსახლეობის პრობლემები გლდანი ნაძალადევის გამგებელმაც მოისმინა. ჭყონდიდელის ქუჩის 16 ნომრის მცხოვრებლები მერიას სანიაღვრე სისტემისა და კოლექტორების გაკეთებას 2011 წლიდან სთხოვენ. ხალხის მოთხოვნას დღეს ეკოლოგიური სამართლის ცენტრი შეუერთდა. იმისათვის რომ ნაბიჯები გადაიდგას აქ და ესეთი პრობლემები მოიხსნათ, საჭიროა რომ მერიამ ის თანხები, რომელიც ბიუჯეტშია, სწორად განკარგოს და აი ესეთი სულელური და უაზრო არავისთვის საჭირო ჟურნალების დასაფინანსებლად თბილისური ამბები დააფინანსოს. მოსახლეობის თქმით უკვე 32 წელია, რაც ყოველი წვიმის შემდეგ კორპუსი იტბორება. ისინი ამბობენ, რომ შენობის ფუნდამენტი მუდმივად წყალშია და ის ნებისმიერ დროს შეიძლება ჩამოინგრეს. ნიაღვარა და ისინი რო ჩამოდის აქედან, ხო? ძალაუნებურად იქ შედის და აი ეს გასათხრელია აქეთ. მთლიანად უნდა გაითხაროს, იქ რაღაცა უნდა გაკეთდეს. რა ვიცი, აბა თუ მოგხედავენ შვილო, ძალიან გაგზისავთ, იმიტომ რომ ცოდვა 72 ოჯახში, ცოტა ხალხი არ ცხოვრობს აქ. ჭყონდიდელის ქუჩაზე შეკრებილებთან რამდენიმე საათში გლდანი ნაძალადევის გამგებელი ნოდარ სანდუხაძეც მივიდა და მათ დახმარებას დაჰპირდა. გამგებლის თქმით, შიდა კომუნიკაციები კორპუსის ამხანაგობა საერთოდ სხვადასხვა პროგრამების საშუალებით შეკეთდება. სანიაღვრე სისტემა კი შესაბამისი პროექტების მიხედვით გაკეთდება. შიდა კომუნიკაციების პრობლემას ჩვენ ამხანაგობის პროგრამებით გადავწყვეტ, ამხანაგობა კორპუსის ამხანაგობასთან ერთად, რაც შეეხება შემონადენი გრუნტის წყლებისა და შემონადენი წყლის პრობლემას, სანიაღვრე სამსახურთან ერთად მიმდინარეობს მუშა პროექტზე ამ წუთას მუშაობა და გადაწყდება ეს, როგორც კი დაიდება მუშა პროექტი, სამუშაოებს დააფინანსებს 100%-ით ქალაქის მერია. გამგებლის ინფორმაციით, სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის 2012 წლის ბიუჯეტში თანხა უკვე გამოყოფილია, თუმცა ნოდარ სანდუხაძე ვერ ასახელებს იმ ვადას, როდესაც ჭყონდიდელის 16-ში სამუშაოები უნდა დაიწყოს.